ხაშურში მინდა რაღაც ძალიან მაგარი კომპლექსის აშენება. ეს შენ კი, ეხა ეგ უნდა მეთქვა ბიზნეს ადმინისტრირების ბიჭი უნდა ხარ თქო. კი, ბიზნეს ადმინისტრირება მაქვს დამთავრებული და ალბათ ამ კუთხით წავალ, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან კომფორტულია, შესაძლებლობაც მაქვს ამის და ნუ ამის გაკეთება შემიძლია და ნუ ეხა ხაშურში მინდა რაღაც ძალიან მაგარი კომპლექსის აშენება. ეს შარშან რომ მithkhარი, ეგ ამბავია, ხო? კი, აუ, ეს კაი რაღაცა. სისრულეში მოდის, ნუ ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული და ძალიან ისეთ რისკზე მივდივარ, მაგრამ ჩემი აზრით გაამართლებს და ჩვენი რეგიონისთვის, ჩემი ხაშურისთვის ეს იქნება ძალიან მაგარი რამე. ხაშურში ხა აუზი და ფიტნესი და ეს ძალიან ისეთი საუნა და ისეთი ფუფუნება რა და ჩემი აზრით ჩვენ სპორტსმენებსაც დავეხმარები, შევძლებ რომ ვინც ნაკრებშია, ვინც რამე სპორტით არის დაკავებული, შევძლებ მათ დახმარებას და რამე ხელის შეწყობას და ნუ პროფესიონალების ჩაყვანას, რაღაც ზუსტი მიმართულებით ვარჯიშს და ნუ ამ ყველაფრის განვითარება მინდა და ჩემი აზრით გამომივა და უკვე ყველაფერი ისე ბოლოსკენ არის გასული.